ყავასთან მიმართებით არაერთი განსხვავებული მოსაზრება არსებობს. მეცნიერების გარკვეული ნაწილი მიიჩნევს, რომ მისი დიდი რაოდენობით და სისტემატურად მიღება ადამიანის ჯანმრთელობაზე უარყოფითად დაისახება. თუმცა არსებობს ისეთი კვლევებიც, რომლებიც საწინააღმდეგო სამტკიცებს. მაგალითად, დიდი ბრიტანეთის საუთემპტონის უნივერსიტეტის მეცნიერების უახლესი კვლევის მიხედვით, ყავის ხშირი დალევა თირკმლების ქრონიკული დაავადებების რისკს ამცირებს. აღნიშნული ინფორმაცია The Guardian-ი არცელებს. როგორც სტატიაში უკითხულობ, ბრიტანელი მეცნიერების მიერ ჩატარებულ კვლევაში თითქმის 9 მილიონი მოხალისე მონაწილეობდა. ცდისპირთა ასაკი 40-დან 79 წლამდე მერყეობდა. მათ უმრავლესობას დაახლოებით 350,000 ადამიანს ყავა ძალიან უყვარდა. 100,000-ზე მეტი კი მას საერთოდ არ სვამდა. კვლევრები სამიზნე აუდიტორიის ჯანმრთელობის მდგომარეობას 11 წლის განმავლობაში აკვირდებოდნენ. მათ სისტემატურად უტარდებოდა თირკმლების გამოკვლევა. როგორც ცნობილია, ამ დროის მანძილზე ცდისპირებში თირკმლის ქრონიკული დაავადების 3600 შემთხვევა დაფიქსირდა. აქედან 301 კი ლეტალურად დასრულდა. აღსანიშნავია, რომ კვლევის პროცესში გათვალისწინებული იყო, რამდენად ხშირად იღებდნენ ცდისპირები ალკოჰოლურ სასმელს და იყვნენ თუ არა აქტიური მწევლები. ამასთანავე იმ პაციენტებს, რომლებიც ყავას ხშირად სვამდნენ, თირკმლის ქრონიკული დაავადებები 20%-ით იშვიათად ემართებოდათ. ასევე 49%-ით დაბალი იყო თირკმლის დაავადებით გარდაცვალების შემთხვევები ყავის მოყვარულთა ჯგუფში. კვლევის ერთ-ერთი ავტორი, პროფესორი პოლ როდერიკი აღნიშნავს: ჩვენ მივედით დასკვნამდე, რომ ყავაში შემავალი ნივთიერებები თირკმლის ქრონიკული დაავადებების განგვიცავს.